Diyah. Didi Yosebi kide. Bedi kartlisa. Ki batono. Maşin modit gadavavot tvali am ganvil masalas da ragas patara detalebi gavixsenot am temastan dakavshirebit. Ay ristvis kudeba nazarmovebis gmiri da am sikdils nanobs tu ara. Diyah. Arnanobs amas. Ki batot. Ki batono. Agar mesmis ogon sati tao tu sheileba. Diyah. Didi madloba. Თავისუფლება, ნუ არსებობს. Დიახ, ნუ ციტირება ახლა ზუსტი თუ არ იქნება, არსი მთავარია, რომ თავისუფლება ქვეყნის მადლი, ანუ ქვეყნის მადლი თავისუფლება, ასე უწოდებს. Რომელი ფრაზაა, რომელთანაც ზუსტი პარალელის გავლება შეიძლება? აბა, როგორ ფიქრობთ? Ადამიანი გაზეთის ბატონო? Თავისუფლება არის ყველაზე ტკბილი ნაყოფი. Diyah, diyah, diyah. Diyah, lekşi, nazarımı öpşi. Mono biz tsne barogor pikrot, risi gamuk öte asurs. Diyah. Diyah, didi madloba. Diyah. Mainz damone bule. Anu sulerti ya risi monaharda amit om daçirde esegi mono bisne var rogor suluk angwitra kontrast ispatili. At oven imet saat levende es halfi mad ahmer tepste misus ola fırsat eteben. Da imdenat Esegi rasak etev çün rit davit et. İde ismon atxdis. Diyah. Da gak otili rit davit et. Tavari sit varay o gire buleba. Esegi rasuk etev des. Uçulida, uçurgunavda da, sruğı rebulebeps uknida. Ძალიან დიდი მადლობა. Ay ra fragmentebia, romelits miganishnebt, rom ay saxemtsipo, sad gamoiqveta, romel epizodebshi, ra paralelebi shegvizlia gavavlot ay im istoriul realobastan. Ay rodesats ertnaeri puli khondat, rom movidre, ro chamovda, titon sofishi da ay nakhlo khalki. Sabçınak avşeris. Diyah. Diyah. Asineta, ratkma onda, saotsari personaji, romelits simboloa, romelits miguanishnebs ukve soret im epokhis ragats tavar momentze, kho, miquradeba, anu. Adamianebi arkhipos ro aghmertebnen da matvis es beladi tavari ipo esa. Qolaze tavari ipo magatis da es ase ipo zustats samtota kavshibis drosats, anu qolaz egona ro is beladeb knibnen bolaos. Tam xolod maçezlot, storik ziş çetuli. Tavis tuple biz mukarre kartveli eris satkmeli. Diyah. Aşa. Diyah. Didi madloba da ukve gavixsenet fraza da tu sheidzleba ro kidev gavixsenot frazebi romelshits chans ais
რა საკვირველია? არა, შეიძლება მიმოქცა უფრო რომ ეს რასაც აცხადდება თუ მოაკლება თავის უფლებადია ანუ ძველად დედები ხომ უფრო დიახ პატრიოტები უფრო და შუშულებს ზუსტად დიახ, ეს არის უკვე ცალცალკე. დიახ, ოღონდ ეს უკვე ავტორისეული სიტყვებია, რომელიც ასევე დღევანდელზე რაღაც სიტყვა. ამიტომაც არის მარად აქტუალური ალბათ და ყალგასული ვერ იქნება. სამწუხაროდ ვერ იქნება შეიძლება. Diyah. Problemiz ideiz gazrabiz atmış esprize bir arı umnişnelovanesi. Da minderim gavix senot ki dev erti matkroba istoriyuli sevda isev. Da gavix senot esit o bir omelit nu. Diyah. Didi madlova. Rad kvamda. Başiye çok esit o biya. Gvaxsov salba esit o biyam tavari sat kmeliri arı. Ragamu ihat am esit o bitu işe udliyam itxras. Nu ideya an tavba şeyleva şeyiz olmaz. Magra erti ame. Diyah, di. Şöyle bak patron, zorlis karış anu, zor aout sebeli ya, o da zorlis karış şey bu ya, mai zorlis adam sap futbol sebeli mi onu dedi. Diyah. Diyah, diyah. Ano? Kide? Diyah. Sa, kakutsa çoluk aşırı. Batano? Diyah. Da kide? Erekle meore. Ağmaşene ben. Diyah. Memgoniro es, albat es ritxu idzalian. Miyan sahasiyat eps, tavis uplebis tuis brzola, tu es şeyleba. Eset çoğul tadam, senare tasam aroşit şevnişnot. Rogort armogit geniyat. Diyah sahasiyat eps, adgan, nad armogit çöptat, eron armogit çöptat. Diyah. Tamone buri qalda ertun joxda, shemde kaprinda moixsna jaqvebi da mogida. Diyah. Zalyan kargi paralelia. Tsenarsats ki akhasiatebs tu igi chdilchi an ramin chazinduri imtsis ro gaizardos igi qovtsi qovs khivs twice sadmis zis khiv. Da miasats tavis an qvas gai gai. Gaqvalavs ragas gzas gavides მზის სინათლეზე. Ძალიან დიდი მადლობა. Ძალიან მნიშვნელოვანია ეს მომენტები. Როგორ ფიქრობთ, რაზე მიგვანიშნებს ეს? Რა ცხოველს, მცენარეს? დიახ, არ აქვს. მცენარეს მით უმეტეს ვერ ექნება გააზრებული, ხო? მაგრამ საწყისიან თავარი ნიშანია. ცხოველები და მცენარეები ძალიან თავისუფლებისთვის და ანუ ადამიანები ძალიან სიცხვილი. დიახ, ძალიან დიდი მადლობა და ფრაზა უკვე გაგვახსენეს წეღან, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, ეს რეალობა შეესაბამება, ეს არ არის უბრალოდ ხატრული გამონაგონი, ხო, რა ხელყრის პატის ნაზი ბულბული გალიაშია დატყვევებული, აღარ გალობს იმ გალიაში და აღარ უნდა არაფერი პატივი და სწორედ იმავეს ამბობდა სოფიო ნაწარმოებში. ეხლა ვარიანტი მისაღებია გინ დამონების ფსელობა. დიახ, გინ დაარქვით თავისუფლებისთვის ბრძოლა. Რა განწყობა გეუფლებათ? კითხვას რა განწყობა აქვს, როდესაც აი ამ ტექსტს კითხულობს? დაძაბული აღელვარე. ღელვარე. ბატონო? დიახ, რაღაცნაირია ღელვას გრძნობს ნამდვილად მკითხვე. Diyah, diyah, eseti uxeshi leksikuri. An tavsiyelerimiz kendi strafistiz, anla mıydı? Var, bu sebeple tavsiyelerimiz kimler? Hemen anla mıydı? Diyah, şey var o, evlan, diyah, evlan ayradı burada. Mas, hanesan beş, sers hanme var, robot çamur.
Քուիրინა ის მიმართავს. დიახ. დიახ, როცა მიმართავს გამოჩდება მეორე პირი. Კიდევ რა ქმნის ექსპრესიულ მუხტს? აბა დავაკვირდეთ ტექსტს. თავიდანვე ის იწყება, რომ გაუკეთდა. დიახ. ესეც არის ერთგვარი ინტრიგა, რასაკვირველია, იწვევს ინტერესს. დიახ, აი მხატვრულ მხარე და რას ვიტყვით? Titom მხატვრული მხარე და ფრაზები, დიახ. Თქვენ გააზრებაში მარტლები არ არსებობს. ჩვენ მითხეს გავიაზროთ, მაგრამ რა თქმა უნდა ალეგორიული სახეები უნდა ვეძიოთ ნებისმიერ ანუ თუ ბავშვი წაიკითხავს და გაიაზრებს, რომ ეს ცხენზე ამით არაფერი შავდება, მაგრამ აქვს მეტად რა თქმა უნდა, დიდი მადლობა და რა დატვირთვა, რისი სახე სიმბოლო შეიძლება იყოს? აღარ დავაცადეთ. არის არის ჩვენი სარკე და როგორც კაცი ადამიანის რაღაც მიგონს დავსერი იმ სტილით რომ ანუ ისევ საკეთო ჩვენს ჩვენი მოქმედებები. ანუ ადამიანებს ზირთადად აი როგორი ადამიანის მოქმედებაა წარმოჩენილი. მე ამბობხე რაღაცნაირი გამორჩა ანუ ვისაც უნდა რას ვის ვინც რაღაცას ისიც მართა იყოს და ანუ არ უბრალოდ არ აქვს იდეა და ანუ მაგრამ კატო აქვს ისე საზოგადოებაში როდესაც რომ ადამიანი დაიწყებს თავის ფლობის ბზოლას, მასზე ყოველთვის არის მოდებული რაღაც ძალაუფლების, რა ვიცი, მარწმუნეები. და როგორც კი დაიწყებს თავის ფლობის ბზოლას, მაშინვე ყველა მას უზრუნავს, სადაც ცდილობს, რომ ჩაიქრიოს იქ, სადაც თვითონ არიან. დიახ, თქვენ როგორ დაასრულებს ნაწარმოებს ფინალი თუ მოგეწონათ? ბატონო? რეალობა. დიახ, ესეთი განსაკუთრებული არ იქნებოდა და თითქოს არ ექნებოდა იგივე. ვეღარ ვიგრძნობდით ალბათ იმ სიმძაფრეს. ეს კვიც შეიძლება ვეღარ ნახოთ, მაგრამ კიდევ ბევრი ცხელი ესება თავის და. დიდი მადლობა, ძალიან კარგი დასკვნა. ამით ისაგვანა ხარ, ახლა ხომ ითქოს ხომ ანუ შეიძლება ეწინა კიდევაც რომ მეტი კვიცი აღარ გამოსულ აღარ გამოსულა. ეს ჩვენთვის როგორც მაგალითი რომ აი ამასთან მეტი კვიცი არ გამოვიდა, მაგრამ ჩვენ ხო ეს გვწუნდა. შეიძლება შეიძლება რომ უნდა გამოვიდეთ უფრო მეტი კვიცი. ანუ ეს წენის ხო დაგჭირ ჩვენ წენის რაღაც და ანუ ამ თუ წენის და შეიძლება გამოვიდეთ. მეორე კიდევ რაღაცა მთავარი მუხტი მოგცა. ძალიან დიდი მადლობა. You see gentlemen, any horse can be broken. ინგლისური ჩემზე კარგად გეცნეგესმით. There are those in Washington who believe the West will never. როდესაც ყავარავისტებ ცხენები გაუწიოდნენ. ისინიც ასეთივე დამონებული ცხენები იყვნენ. ყავალერია საკმაოდაა ისე საჭირო ის იყო დანაკლები იყო ინდონეზიელ ამერიკაში. ვერ შეგედავები, ნამდვილად პოლიციისთვის დიდი დანაკლისი იქნებოდა. გისვენ. ხეს ვერ დავადანაშაულებთ თავისუფლებისთვის ბრძოლაში. მას ანუ აქაც არ არის სხვადასხვა იდეა, მაგრამ ანუ იდეა გაუჩნდა რაღაცა ყველაფერთან ერთად, რომ მაგალითი უნდა ვანახოთ ვიღაცა მაინც უნდა აგეს და უნდა გაიგოს რაღაცა, რომ მაგალითი ანახოს სხვა. ანუ მეკეთ მაგალითები არის და ბევრიც არის, მაგრამ ანუ უფრო მეტი არ შეჭირო რა, ანუ უფრო მეტი და უფრო მეტი. და უფრო ისე და როგორი ძალა აქვს თან, ხო? კი, ანუ ამ ყველაფერს დიდი მადლობა. რა თქმა უნდა. რაღაც სუსმა გააკეთა. გმირობა სული ზღონეა და არა ხორცის, ამბობს ილია. ეს არის სუსხვა გამორჩეულია საჭირო. დიდი მადლობა. იქვიდანე რომ დაატყვევეს ფაშატები დაფრთხნენო აქ ეწერა. დიახ. როდესაც ამან გამოიმარჯვა, ისინი უკვე, ანუ იგზნეს ეს თავისუფლის სუნი და ისინიც რაღაც აჭირქვენენ თუ რაღაც. დიახ, ნამდვილად იქ უთანაგრ რა თქმა უნდა და ეს ბრძოლაც ძალიან გადამდებ. დიახ. დიახ. მოკლედ ვისაც არ აქვს ნანახი, იმედი მაქვს რომ ნახავს ამ ფილმს. დიახ. და შეიძლება თან მარტო ვერ გაქცეულიყო და ერთმანეთს მხარი მისცეს. არც დანას მიაცნიდა და ვერც გაიქცეოდა ფეხის და ცხენით შეძლო ორი თავისუფლების მოყარე სული გაერთიანდა თითქოს და ამით კიდევ უფრო საინტერესოა უკვე სრულ ჩანაწერს როდესაც ნახავთ ისი ამო ვისწავლე ჩვენ იმას გავს ძალიან პირველი ფრაზა ხო წერო გაიქცა და თავისუფლებაში მოკვდა და მაგით იყო ბედნიერი
Diyah. Da es frazats vicit du daganzromit. Sugan qopnas. Mirchevnia aksik. Qopnas sheleba man samshoblos igulisqeba ak da. Diyah. Tavshme აი რა ვიყო დაგანცხომის სხვაგან ყოფნას მიჩენი აქ სიკვდილი შეიძლება სხვაგან წახვიდე აი როგორც 18-21 წლებში ჯორდანია რო წავიდა საფრანგეთში იქიდან აწყო იქიდან აწყო ეგ შემაგვიურებოდა ხოლმე მონობაში გადიკაცებული თავი ერთი წამი მონობაში გადიკაცებული თავისუფლების ძებნაში მკვდარი აი რო ყოფილიყო მონობაში გადიკაცებული თავისუფალი მკვდარიო ანუ ძებნაში მკვდარი არ ვარ და იმიტომ რომ მაინც ვერ მიახდია და მონობაში იცოცხლებდი მაგას ოქროს გამჭირდება თავისუფლებას რავი ცოცხალი იქნები და ოქრო გექნება იმ ჯაჭვა დოღონდ ვერაფერს ვერ გააკეთებ და აი როგორ ანუ აწყდა ჩემი. ანუ მაინც თავისუფალი. ანუ ასე მორი, ანუ დაგასწრავს სხვა რაღაც მიჩემი აქვს უგილი, ცოტა უფრო ხმამდა შეხედოთ მას აფასას, იმიტომ რომ ანუ მაინც შეიძლება გეოგრაფიულ რაღაც ადგილებზე არ არის, ანუ რა საკვირველი. სხვა რაღაც ხნა შეიძლება სხვა სულიერი იმითი, სულიერი მდგომარეობა სხვაგან ვარ მაგათაც სულიერად. ხო, ეგ შეიძლება და ანუ ურჩევნია რომ იყოს თავისუფალი სულიერად, ანუ აი ამ ადგილში თქვა და არის აი ამ სულიერ ადგილში რა, ანუ როგორ ცოტა უფრო ხმამდა შეხედოთ. დიახ და აქ ჩვენი წვილი ვიდრე სხვაგან თქვა ანუ უფრო კალპიოებში მაგრამ სული არ იყოს თავისუფალი ამ მაგათ მე მიყავს თბილისი და თბილისში მე რაღაც შინაგანი ხალხს მაგას ბედნიერი ვარ თბილისში როგორ სხვაგან როგორ შეიძლება რაღაც აი რაღაც დაასწრებ მაგ მაგრამ მაინც რაღაც დიდი მადლობა რა თქმა უნდა ბევრი ქალაქი ალბათ უფრო ლამაზი დიდებული მაგრამ იქ სიცარიელეს დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა სოფიო პრინციპში იგივეს ამბობდა ხო კიდევ ხომ არ გვინდა დავამატოთ რაიმე.